გამარჯობა. ეს არ გახლავთ გადაცემის ძირითადი შესავალი, ეს არის მისი ტექნიკური შესავალი. და გეტყვით, რატომ გადავწყვიტე მისი ჩაწერა. როდესაც რიჩარდ კოკერილი ჩავწერეთ, რა თქმა უნდა, დადგა თარგმანის საკითხი, იმიტომ რომ ის მოგეხსენებათ ქართულად არ საუბრობს. თარგმნეთ, მაგრამ მერე უკვე მეორე საკითხი დადგა. როგორ მივაწოდოთ მაყურებელს. თავიდან სუბტიტრებზე ვფიქრობდი, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც გახმოვანებაზე შევჯერდი. აქ მესამე საკითხი დადგა. ვინ უნდა გაახმოვანოს? მე დიდი გამხმოვანებელი სხვა არ ამყავს. ნიკა ჩალთაშვილიც მე ვიყო და რიჩარდ კოკერილიც მე ვიყო, ეს ცოტა დააბნებს მსმენელს. ამიტომ ჩემმა ბუნებრივმა ინტელექტმა გადაწყვიტა დახმარებისთვის მიემართა ხელოვნური ინტელექტისთვის. მივაბარეთ ეს ჩემი გახმოვანებული ხელოვნური ინტელექტს და ახლა გამოდის, რომ მე კი არა ვიღაცა კაცი ახმოვანებს რიჩარდ კოკერილს, რაც პრინციპში მისაღები ვარიანტია. უბრალოდ შიგადაშიგ თუ ამოვარდა ცოტა უცნაური ბგერები არაქართული, არ გაგიკვირდეთ, ჩემი ბრალი არ არის. ეს ერთი. მეორე, თუ ვინმეს ინგლისურთან კარგი ურთიერთობა გაქვთ და გირჩევნიათ გახმოვანებულს ორიგინალი მოისმინოთ, ალბათ ხვალ ან ზეგ ინგლისური ვერსიაც დაიდება, ასე რომ მაქსიმუმებასაც არ მოგაკლებთ და ეს იმიტომ ჩავიცი, რომ გითხრათ, რომ ამ გადაცემის ბოლოს სწორედ აი ამ მაისურის მოგება შეძლებთ, აი იარლიყიც კი არ მომიძრია, ახალია. მოკლედ, გისურვებთ სასიამოვნო გადაცემის ყურებას. გამარჯობა, მეგობრებო. ბავშვები გაიყვანეთ, ახლა ინგლისურად უნდა ვილაპარაკო. იმიტომ უნდა ვილაპარაკო ინგლისურად, რომ ძალიან მნიშვნელოვანი სტუმარი ყავს, როგორც იქნა დავით ახმე. არა, დიდი ძალისხმევა არ დაჭირვებია. უბრალოდ დროის ამბავი იყო და დიდ სულოვნად დამთანხმდა, რომ აი ამ ჩემს მოკრძალებულ სტუდიაში მოსულიყო საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელი რიჩარდ კოკერილი. ძალიან სასიამოვნოა თქვენი აქ-ხილვა. მადლობა. დიდი სიამოვნება და პატივია თქვენი ნახვა ჩემს პატარა მარტოობის ციხესიმაგრეში. თავადაც ხედავთ გარშემო რა ხდება. ყველაფერი ჩემი ხელითაა გაკეთებული. თუმცა ეს ის სივრცეა, სადაც ღიად შეგვიძლია ვისაუბროთ რაგბიზე. საქართველოში არც ისე ბევრი ადგილია რაგბიზე სალაპარაკოდ. ეს სივრცე სწორედ ისეთი საუბრებისთვის შევქმენი, როგორიც ჩვენ უნდა გქონდეს. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება და იმედი მაქვს თქვენთვისაც საინტერესო იქნება. მოდი გასახურებელი შეკითხვით დავიწყოთ. თქვენ ჩემი ბოლო შანსი ხართ, რომ სიმართლე გავიგო. ლევანმა ისაშვილმა ამაზე არაფერი იცოდა. რატომ ხდება, რომ მთელი მსოფლიოს მწვრთნელები მატჩს მაღალი სტრატეგიული წერტილიდან ადევნებენ თვალს და მხოლოდ ფრანგი მწვრთნელები რჩებიან მოედნის ზედაპირზე? იმიტომ რომ ფრანგი მწვრთნელები საფრანგეთშიც მწვრთნიდი და სხვაგანაც. ამიტომაც გეკითხებით. ისინი ფიქრობენ, რომ მსაჯზე შეუძლიათ ზეგავლენა მოახდინონ. ამავე დროს ეს წარმოდგენაა ტელევიზიისთვის. გუნდს ანიშნებენ, რომ სამი ქულის აღების დროა. ფიქრობ ეს უფრო არც ვიცი ზუსტი სიტყვა. თეატრალური წარმოდგენაა. მათ მოსწონთ გვერდით ხასთან ყოფნა და ეს ნორმალურია. ესე იგი ისინი გავლენის მოხდენას მსაჯებზე ცდილობენ და არა მოთამაშეებზე? არა, მოთამაშეები მაგ დროს მაინც არ გისმენენ. ასე რომ მსაჯებზე. ფიქრობ ეს პიროვნული სურვილია იყოს წარმოდგენის ვარსკვლავი. ასეთი ვერსია არასოდეს მომისმენია. რამდენიმე ადამიანს ვკითხე და პირველად გავიგე მსაჯებზე. გახურება დასრულებულია. საუბარი მინდა თქვენი ციტატით გავაგრძელო. რუმინეთთან მატჩის შემდეგ თქვენ თქვით. ამ გუნდმა არც კი იცის რა სიმაღლეზე შეუძლია ავიდეს. ჩემი საქმეა, რომ ის იქ ავიყვანო. რა შეუძლია ამ გუნდს? ცხადია საქართველოს ნაკრებზე ვსაუბრობთ.
we are talking about rugby national team of Georgia. Well, I think we can get better. ფიქრობ უკეთესი შეგვიძლია გავხდეთ. შავი ლომის შექმნით რაგბის კავშირმა კარგი საქმე გააკეთა. ჩვენ ახლა არსებობის მეოთხე წელს ვიდგვლით, ასე რომ გუნდი კიდევ გაძლიერდება. მაღალი ხარისხის სამწვრთნელო შტაბისა და ისეთი ადამიანების წყალობით, როგორიცაა მაგალითად სამედიცინო განყოფილების ხელმძღვანელი ჯო ბუსი, ან ბრიტანეთიდან ახლახანს ჩამოსული დენ ბო. მოთამაშეები პროფესიონალიზმს სწავლობენ. საქართველოში ბაზირებულ მორაგბეებს გულისხმობ. ფრანგულ კლუბებში მოთამაშე მორაგბეებსაც თავისი წილი ცოდნა ჩამოაქვთ. კარგ ფორმაში უნდა ვიყოთ, სატესტო ფორმაში, ვინაიდან მაღალი დონის გუნდებთან გვიწევს თამაში. ზაფხულში იაპონიას მოუგეთ. იმედგაცრუებული ვიყავი ფიჯისთან მარცხით, რადგანაც იმ შეხვედრის მოგებაც შეგვეძლო, თუმცა მარტივი შეცდომები დავუშვით. ფიჯი კარგი გუნდია. ამდენად თუ კარგ გუნდთან შეცდომებს დავუშვებ, დაგსჯის. ავსტრალიასთანაც მაგრად ვიბრძოლეთ. უნდა გავაგრძელოთ განვითარება, ნელ-ნელა, ნაბიჯ-ნაბიჯ. ყარად მჯერა, რომ თუ გუნდში სტაბილურობას და უწყვეტობას შევინარჩუნებთ და ახალგაზრდა მოთამაშეებს საჭირო გამოცდილებას მივცემთ, მსოფლიო თასზე მეოთხედ ფინალში გასვლას შევძლებთ, რაც აქამდე არასოდეს გამოგვცვლია. ფიქრობ, დიდი შრომის შედეგად ეს შეგვიძლია. We've got a lot of hard work to do. And to believe in ourselves. უნდა დავიჯეროთ საკუთარი თავის. არა მხოლოდ იმის, რომ კარგ გუნდებს მეტოქეობა შეგვიძლია გავუწიოთ. ფიქრობ, ამას უკვე ვაკეთებთ. არამედ იმის, რომ მათი დამარცხებაც შეგვიძლია. რეიტინგში ახლა მე-12 ადგილზე ვართ. გუნდები, რომლებიც ჩვენზე წინ არიან, უელსი, ავსტრალია, ფიჯი, იტალია. Got Fiji, Italy. So they're big teams. ეს დიდი გუნდებია. ავსტრალიას, უელსს და იტალიას დიდი რესურსები აქვთ. Wales, Italy have big resources. Fiji's ნაკლებად, მაგრამ მათ ადამიანური რესურსი აქვთ. მათი სიმდიდრე, ტალანტია და გენეტიკურად გამორჩეული მოთამაშეები ჰყავთ. So აკოპნის 10 თვიანი გამოცდილებით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენზე მაღალ წონით კატეგორიაში ვიბრძვით. ძიმე წონოსნებთან გვიწევს ჭიდაობა. ამ პირობებში ჩვენს ხელთ არსებული ფინანსური და სათამაშო რესურსით თუ ვიმსჯელებთ, თუნდაც მოთამაშეების რაოდენობით ჩინებული შედეგები გვაქვს. მაშინ რა არის ჩვენი X-ფაქტორი? თქვენ ფიჯის ტალანტი და სხვების ფინანსური შესაძლებლობები ახსენეთ. ჩვენი რესურსი რა არის? რა არის ის რაღაც, რაზეც წარმატება უნდა დავაშენოთ? ჩვენ გვაქვს X-ფაქტორი. ეროვნულ ნაკრებში ყავს ისეთი ტალანტის მოთამაშეები, რომლებიც ნებისმიერ გუნდს დაამშვენებდნენ. გენეტიკურადაც დაჯილდოვებულები ვართ. ყავს დაბალი, მსხვილი, ძლიერი კაცები. ამ ქვეყანაში ჭიდაობა და ძალოსნობა პოპულარული სახეობებია. ჯერ კიდევ ქართული კულტურის შესწავლისა და გარკვევის პროცესში ვარ. კულტურულად ბრძოლას და დაცვას ვართ ჩვეული. ისევე როგორც აუთსაიდერად ყოფნას. ფიქრობ, უნიკალური ისტორიული კულტურა რთულად და სამარცხებელ ძალად გვაქცევს. ამ გუნდში იმაზე მეტად უყვართ თავისი ქვეყანა, ვიდრე ნებისმიერ სხვა ნაკრებში, სადაც მიმუშავია. მათ ერთმანეთით ძალიან უყვართ და ახლო ურთიერთობა აქვთ.
ეს დამოკიდებულება არა მხოლოდ რაგბის, არამედ ყველა სახეობის ქართულ გუნდში ჩანს. When they represent Georgia, it's a very special thing. To support that opinion, I will tell you. ამ აზრის მხარდასაჭერად ჩემი ერთ-ერთი სტუმრის ნათქვამს მოვიყვან. ის რაგბის კავშირის ვიცე-პრეზიდენტი იყო 90-იან წლებში და მოყვა თუ როგორ მუშაობდნენ ქართველი მოთამაშის იმიჯის შექმნაზე საფრანგეთში. Creating an image of a Georgian player in France. And he said that რომ ეს უნდა ყოფილიყო მშრომელი, პატიოსანი, პატრიოტი. honest. ფიქრობთ ამან იმუშავა? You think it worked? It's the case now? ბიჭები უდავოდ პატრიოტები არიან, ამაში ეჭვი არ მეპარება. ისევე როგორც სხვა ქვეყნებში აქაც არიან მოთამაშეები, რომლებიც სხვებზე მეტ შრომობენ, სხვებზე მეტად უძღვნიან თავს ამ საქმეს. სარაგბო თვალსაზრისით ჩვენ ახალი ქვეყანა ვართ. თუ არ მეშლება, ჩვენი პირველი ტესტ მატჩი 1989 წელს შედგა. არც ისე დიდი დროა გასული. მით უმეტეს რომ რაგბი პროფესიონალური მხოლოდ 1996-97 წლებში გახდა. ასე რომ ეს შედარებით ახალი სპორტია საქართველოსთვის. და ამ მოკლე დროში ჩვენ ძალიან კარგ გუნდად ჩამოვყალიბდით. ახლა მე იმ სამუშაოს შედეგებით ვსარგებლობ, რაც ჩემამდე 35 წლის განმავლობაში ჩატარდა. ვფიქრობ, ქართული რაგბი უფრო და უფრო ძლიერი გახდება. მეტი ბავშვი ითამაშებს, უფრო ადრეული ასაკიდან. თამაშის ცოდნაც გაღრმავდება. მწვრთნელებიც უფრო მცოდნეები გახდებიან. და ეს ყველაფერი კიდევ უფრო გააძლიერებს შავლომსა და ეროვნულ ნაკრებს. როდესაც თქვენ ახალი დანიშნული იყავით და ეროვნული ნაკრების ბიჭებს თქვენზე ვეკითხებოდი. როგორია? რას აკეთებს? მკაცრია? სამართლიანია? პირველი რასაც ახსენებდნენ იყო დრესკოდი. მეუბნებოდნენ რომ ძალიან მკაცრი ხარ დრესკოდთან მიმართებაში. ასეა. მეუბნებოდნენ ხოლმე, მკაცრად უყურებს რაღაცვია ძალოსნობის დარბაზში თუ მოედანზე. რატომ ეს რას ემსახურება? რატომაა ეს თქვენთვის ასე მნიშვნელოვანი? პირველი, ჩვენ გუნდი ვართ. ჩვენ არ ვართ ინდივიდები და უნდა გამოვიყურებოდეთ როგორც გუნდი. მაშინაც კი როცა მხოლოდ თქვენ ხართ და გარედან არავინ ხედავთ. როცა არავინ გიყურებს, ყველაზე მეტ სწორედ მაშინ მუშაობ. დიდი პუბლიკის წინაშე შეგვიძლია როკ ვარსკვლავები და გმირები ვიყოთ, მაგრამ გმირი უნდა იყო მაშინ, როცა სიბნელესა და სიცივეში ვარჯიშობ ძალოსნობის დარბაზში. როცა ფიზ მომზადების ექსტრა სამუშაოს ასრულებ. ჩემთვის ეს დისციპლინის ნაწილია. სწორედ ამიტომაც ვიათ არმიებს უნიფორმები. მათ სურთ იყვნენ იოლად იდენტიფიცირებადი, ერთიანი, მთლიანი. ჩემი სარაგბო აღზრდიდან გამომდინარე, დისციპლინის ეს ნაწილები ძალიან მნიშვნელოვანია. თანამაში რთული არაფერია. მოთამაშეები გარეცხილ და გამზადებულ ფორმებს იღებენ. მათი საქმე მხოლოდ ჩაცმაა. იგივე ეხება დროის კონტროლსაც. ასე რომ არსებობს კორელაცია მოედნის დისციპლინასა და მის მიღმა დისციპლინას შორის. მე მთავარი მწვრთნელი ვარ. ყოველთვის საჭირო სამოსი მაცვია და დანარჩენებს მაგალითს ვაძლევ. ველი რომ სხვასაც შესაბამისად ეცვას. ვინაიდან პიროვნება, რომელიც აგვიანებს, ან პიროვნება, რომელიც თავს არ იწუხებს, რომ ვარჯიშისთვის სათანადოდ მოემზადოს, იგივე პიროვნება, რომელიც ხვალ ბოჭვას გააცუდებს. ან კომბინაციას ვერ დაიმახსოვრებს და თავისი საქმე არ ეცოდინება. ჩემი აზრით, ასეთ ადამიანებს ვერ დაეყრდნობი. ისინი გუნდს დააღალატებენ. შეიძლება არა ყოველ დღე, მაგრამ დიდ თამაშში, სადაც წნეხი მაღალი იქნება. მოედნის გარეთ ჩადენილი ეს აქციელი მოედნის მოვლენებზეც იქონიებს გავლენას. ეს დიახირება კი არაა, ვის რა ეცნევა. ეს დისციპლინის პროცესია.
იმიტომ რომ მე გუნდის ნაწილი ვარ და თუ შენც ჩემი გუნდის ნაწილი ხარ, შესაბამისი სამოსი უნდა გეცვას და ამ გუნდის წესებით იცხოვრო. შეგიძლია განსაკუთრებული მოთამაშე და რკვარსკლავი იყო მოედანზე, მაგრამ როცა ერთად ვართ, ერთი გუნდი ვართ. ეს ამიზეზი. Is this already a rule in ეს მიდგომა ტიერ 1-ის ქვეყნებში მიღებული პრაქტიკაა? tier 1 nations? გუნდების უმრავლესობაში ასეა. ასე იყო ყველგან, სადაც მიმუშავია. ლესტერში, ედინბურგში. თუ საჭირო სამოსი არ გაცვია, არ ვარჯიშობ. ამას უბრალოდ არ უშვებენ, ისევე როგორც დაბალ დისციპლინას მოედანზე. თუ დისციპლინო ხარ მოედნის გარეთ, როგორ უნდა იყო დისციპლინირებული მოედანზე. ჯადოსნურ ღილაკზე ხელის დაჭერით ყველაფერს ვერ აამუშავებ. გუნდის მუშაობაში უნდა იყოს თანმიმდევრულობა. ესე იგი თქვენთვის ეს ერთი მთლიანი სხვადასხვა წახნაგებია. დიახ, ჩემი საქმეა გუნდს თამაშები მოვაგებინო. როგორ გავაკეთოთ ეს? ერთ-ერთი კომპონენტი ისაა, რომ ყველანი გუნდს ვეკუთვნით. შეგვიძლია ყველამ ისე ჩავიცვათ, როგორც მოგვინდება. მაგრამ როცა შენ ნაკრების ან შავი ლომის ვარჯიშზე მოდიხარ, ხომ გავართ გუნდს? ეს იმიტომ ხდება, რომ კარგად გვაცვია და საქმეს დათქმულ დროს ვიწყებთ. ასეთი გუნდის ხილვა გირჩევნია თუ ისეთის, რომელიც აგვიანებს, ყველას თავის გემოზე აცვია, დაბალი დისციპლინა და თვითნებობაა. მოედანზე ზუსტად ამას მიიღებ. გუნდი ზოგჯერ მსხვერპლის გაღებას და საკუთარი სურვილების დათმობას მოითხოვს. 30 მოთამაშეს რომ ვკითხო რა უნდა, 30 განსხვავებულ პასუხს მოვისმენ. ცხოვრება ასეთია, ეს ბუნებრივი, ადამიანურია. სწორედ ამიტომ ხართ სათავეში, რომ ერთი ხედვა იყოს. სანამ მე ვარ უფროსი, გვექნება დრესკოდი და არ დავაგვიანებ. როცა შენ გახდები ბოსი, სხვა წესები გექნება. ზუსტად, მე მხოლოდ თქვენი აზრის, თქვენი ხედვის გაგება მინდოდა, ისე სრულად გეთანხმებით. ჩემთვის ეს ნორმალური საქციელია, თუ არ მოგწონს შენინებაა, მაგრამ ჩემს გუნდში შენი ადგილი არაა. სანამ გავაგრძელებთ, ლუდი მინდა შემოგთავაზოთ. მას ჩემი მეგობრები ამზადებენ. ძალიან კარგი, საუკეთესო ნედლეულისგან დამზადებული ლუდია, ბუნებრივი და გემრიელი. ხომ არ ინებებდით? რა თქმა უნდა. მაშ აირჩიეთ. რას მისჩევ? ყველაფერი ზედაწერია. ეს ტროპიკული იპაა, ეს უფრო ძლიერი ორმაგი იპაა, ეს ამერიკული იპაა, ეს ღიაფერის ლაგერია, ეს ბელგიური სტილის ღიაფერის ელი. ღიაფერის ლაგერს ავისჩევ. მოდი მოგემსახურებით. მადლობა, სერ. ხედავ რა გუნდს ვარჯიშებზე, ვფიქრობ დრესკოდის საქმეში წარმატებას მიაღწიეთ. მაგრამ კიდევ ერთი საკითხია, რომელზეც ლევანმა ილაპარაკა, როცა აქ იყო. ეს უფრო დიდი საკითხია. მოთმინება. მან თქვა, რომ ამ ეტაპზე ჩვენი მთავარი მიზანია ვიყოთ მომთმენები მინდორზე. თამაშის დროს. კი, უკვე ბრძოლის ველზე გადავინაცვლეთ. ცოტა ხნის წინ თქვენთან მოკლე ინტერვიუ ჩავწერეთ და თქვენ მითხარით, რომ მოთმინება გადამწყვეტია და ის უნდა გავაუმჯობესოთ. დიახ. მოდი ამაზე ვილაპარაკოთ. რა არის თქვენთვის მოთმინება? სად ფიქრობთ, რომ ის გვაკლია და როგორ მიდის ამაზე მუშაობა? ჩვენთვის როგორც ეროვნული ნაკრებისთვის მოთმინება ნიშნავს იმას, რომ როცა მეტოქეც ნეხში ყავს და გვაქვს შანსი ქულები ავიღოთ, ამ დროს არ გავუშვათ უაზრო პასი. არ დავაჩქაროთ მოვლენები და მივიღოთ სწორი გადაწყვეტილებები კრიტიკულ მომენტებში. გაუმჯობესება გვაქვს, მაგრამ როგორც ჩამოსვლის მომენტიდანვე მეუბნებიან, ქართველები მოუთმენელი ხალხია. Georgians aren't patient people. So it's part of something that will come with experience. ეს გამოცდილებასთან ერთად მოვა. But we are a little მაგრამ ზოგჯერ ლელოს გატანით ისეთი დაუოკებელი სურვილით ვართ შეპყრობილი,
რომ ჩქარობთ და ბურთს და შესაძლებლობას ვკარგავთ. ამის მიზეზი ჩვენი ერთგვარი უმციფრობა ხომ არაა? შესაძლოა უმციფრობა იმ გაგებით, რომ შედარებით ნორჩი სარაგბოერი ვართ. მეც ეგ ვიგულისხმე. მე ინგლისელი ვარ. ინგლისში რაგბის თამაშს 5-6 წლიდან იწყებენ. ნენელა ეს საქართველოშიც მკვიდრდება, თუმცა ეროვნული ნაკრების მოქმედ მოთამაშეებს თამაში ასე ადრე არ დაუწყიათ. ალბათ უფრო 10, 11, 12 წლისებმა დაიწყეს. ამ კუთხით უკეთესები ხდებით. გაგვაქვს შესანიშნავი ლელოები, რასაც შესაბამისი უნარები სჭირდება. მაგრამ ზოგჯერ მარტივი ლელოები ვერ გაგვაქვს. იმის ნაცვლად რომ მარტივად ვიმოქმედოთ, რაღაცა განსაკუთრებულის გაკეთებას ვცდილობთ. რა საჭიროა განსაკუთრებულის კეთება, როცა საქმე უბრალოდ შეგიძლია გააკეთო. თუმცა ეს დროთა განმავლობაში მოვა. რაც ამ ორი გუნდის სათავეში ვარ, ეს მოუთმენლობა არაერთხელ ნახეთ მოედანზე. ნახეთ მსოფლიო თასზეც. მაგალითად პორტუგალიასთან მატჩში, სადაც ადრეულ ეტაპზე ლელოების გატანის არაერთი შესაძლებლობა გავუშვით ხელიდან. ფიჯისთან პირველი ტაიმის ბოლოს, როცა ანგარიში 9-0 იყო, ჯალამ პასი ტაბუსაზე გაუშვა, რომელიც მსაჯმა წინ პასად ჩათვალა. ის ლელო რომ დადებულიყო ანგარიში 16-0 ხდება. კი, მაგრამ ეს ლელო ხომ იყო. წინ პასი საერთოდ არ ყოფილა, არა? ეს არ იყო ლელო, ვინაიდან მსაჯმა გადაწყვიტა, რომ წინ პასი იყო. ეს არა გამართლება მოთამაშისთვის, რომ წინ პასი არ იყო. კი ბატონო, არა გამართლება. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ წინ პასი არ იყო და მსაჯს დავაბრალოთ. ყველას შეგვიძლია ბრალი მოუძებნოთ საკუთარი თავის გარდა. პასუხისმგებლობა ჩვენ თავზე უნდა ავიღოთ და ამაზე ვარჯიშებზე ვიმუშაოთ. და როცა ასეთი მომენტი კიდევ დადგება, მაგალითად All Blacks-თან, ეს პასები სწორად უნდა გაკეთდეს. ნუ მოიპატიჟებ მსაჯს თამაშში, იმიტომ რომ ზოგჯერ მათი პასუხები სულაც არ მოგეწონება. ასე რომ მსაჯები შეცდომებს უშვებენ, მაგრამ ის პასი რომ სწორად გაკეთებულიყო და აკაც 1 მეტრით სიღრმეში ყოფილიყო, ანგარიში 16-0 გახდებოდა და ალბათ მატჩის ხასიათით შეიცვლებოდა. კარგი წინადადება იყო. თქვენია? არ მოიპატიჟო მსაჯი თამაშში. ო, არ მოიპატიჟო თამაშში. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი მასზე გავლენას მოახდენენ. იგივე ხდება შერკინებაშიც. ნუ მოიპატიჟებ მსაჯს თამაშში. შენი საქმე, მარტივი საქმე, იმდენად კარგად გააკეთე, რომ მსაჯის ყურადღება არ მიიქციო. როგორ ხდება მოთმინებაზე მუშაობა პრაქტიკაში? გამოცდილება ერთი რამ, რაც ახალგაზრდა მოთამაშეებს აკრიათ, გამოცდილება. რას აქცევთ ყურადღებას, როდესაც მოთმინებაზე მუშაობთ? ვარჯიშს ექმნი ისეთ გარემოს, სადაც მოთამაშემ გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს. განსხვავება კარგ და ძალიან კარგ მოთამაშეს შორის ისაა, რომ ძალიან კარგი მოთამაშე სწორ დროს სწორ გადაწყვეტილებას იღებს. არც ისე კარგი მოთამაშეები კი არასწორ დროს არასწორად მოქმედებენ. ასე რომ, თუ შესაძლებლობა გვაქვს, ვითამაშოთ. პასი გაუშვათ და ლელო გავიტაროთ, ან სხვას შევუქმნათ სალელოვე მომენტი. მაგრამ თუ შესაძლებლობა შეზღუდულია, ბურთს გავუფრთხილდეთ. მივიღოთ სწორი გადაწყვეტილებები და ლელოს შემდეგ ფაზაში გავიტაროთ. თუ იქაც არ გამოდის, იმის შემდეგში. ან სულაც ფეხი დავარტყათ, ავხუროთ და მათ ნახევარზე დავწნეხოთ. ამ ელემენტებზე სულ უნდა ივარჯიშო და მოთამაშეებს გააზრებაში დაეხმარო. თამაში უნდა გაარჩიო. მოთამაშეებს აზრი ჰკითხო, თუ როგორ მოიქცევიან იგივე სიტუაციაში მომავალში. მოთამაშეების უმეტესობა გეტყვის რა არის სწორი გადაწყვეტილება, მაგრამ როცა დაძაბულ მომენტში ზოგს თავის გამოჩენა უნდა. სურს დაგანახოს თუ როგორი კარგია. გუნდში ადგილის მოსაპოვებლად ცდილობს მწვრთნელის ყურადღება მიიქციოს. ყველა კარგი მორაგბე იმით იწყებს, რომ საბაზისო ელემენტებს ასრულებს მაღალ დონეზე. როცა მსოფლიოს საუკეთესო გუნდებს უყურებთ, რას აკეთებენ ისინი მართლაც კარგად? საბაზისო ელემენტებს.
ისინი არ აკეთებენ ელვარეილეთებს. ამის საჭიროება სიტუაციურად მოდის. ისინი უშვებენ და იღებენ პასებს, ბოჭავენ, თავს იცავენ, ლაპარაკობენ, ორგანიზდებიან, იციან თავისი საქმე. ამ ყველაფერს დიდი ტალანტი არ სჭირდება, არამედ ძალისხმევა. რადგან მოთამაშეებზე ვსაუბრობ და თქვენ კარგი და ძალიან კარგი მოთამაშეები ახსენეთ, გაგვიმარჯოს. A player and a good player and a very good player. Well, დღეს რაგბი უკიდურესად სისტემურ თამაშად იქცა. შეიძლება ყოველთვის იყო, მაგრამ დღეს ის ერთი დიდი სქემაა. თქვენი აზრით, სადაა ინდივიდუალისტის ან კაშკაშა მოთამაშის ადგილი? რამდენი ასეთი მოთამაშე შეიძლება გყავდეს გუნდში? მწვრთნელებისგან ვიცი, რომ ისინი სულ მებრძოლებს ეძებენ. რამდენი მებრძოლი და რამდენი მოთამაშე გჭირდება თამაშის მოსაგებად? კარგი შეკითხვა. ფიქრობ ბალანსი გჭირდება. გააჩნია რას ეძახი ელვარებას ან X ფაქტორს. მაგალითად ლესტერში მანუ ტუილაგის წვრთნიდი. მისი X ფაქტორი ფიზიკურობა იყო. ის უბრალოდ თელავდა მეტოქებს. მისი ძმა ალესანაც ასეთივე იყო. ორი ასეთი მორაგბე თუ ყავს. რთულად სათამაშო გუნდად იქცევი. იგივეა ნინიც. ნინისაც აქვს X ფაქტორი. ზოგი რამ, რასაც ნინი აკეთებს, უბრალოდ არ ისწავლება. ის ამ ნიჭით დაიბადა. და თუ ამას დაუშლი, ეს ნინის დასასრული იქნება. სწორედ ესაა მწვრთნელობის ხელოვნება. მე კვაჭი ვარ. მე და ნინი სამყაროს სრულიად განსხვავებულად ვხედავთ. ეს სულაც არაა ცუდი. პირიქით კარგია. არ შეიძლება გუნდში ზედმეტი მე ან ზედმეტი ნინი გყავდეს. ამიტომ ბალანსია მოსაძებნი. მას თამაში უნდა და ამის თავისუფლება უნდა მისცე. ამას ხშირად შეცდომებიც მოყვება. მაგრამ მანაც უნდა იცოდეს, რომ როცა სათამაშო სივრცე იზღუდება, ბურთს უნდა გაუფრთხილდეს. კვაჭი უნდა გახდეს. მისმა ქმედებებმა გუნდი არ უნდა დააზარალონ და მეტოქე არ უნდა ახეილონ. მე ყოველთვის ვამბობ, რომ შეგვიძლია მოედნის ნებისმიერი წერტილიდან შევუდიოთ. მაგრამ როდესაც ამის შესაძლებლობა ქრება, სწორი გადაწყვეტილებები უნდა მივიღოთ და ზედმეტად არ გავრისკოთ. 50-50-ზე რისკის მისაღები პროპორციაა? თუ საქმეს მონეტის აგდებიწყოთ, ესე იგი აზარტული მოთამაშე ხარ. შეიძლება მოიგო, მაგრამ შეიძლება არც. საქართველოს ნაკრებს გვინდა რომ მეტი მოვიგოთ, ვიდრე წავაგოთ. ჩვენი ბრწყინვალე მოთამაშეები გვყავს, მაგალითად ბექსონა და საღინა. გვყავს შესანიშნავი ახალგაზრდა ბურჯები, რომლებიც უკეთესი და უკეთესი გახდებიან. მატკო ჩინებული იყო შავი ლომის და ეროვნული ნაკრების მგეზავის როლში. მას ნამდვილად აქვს X ფაქტორი. უდავოდ აქვს. მაგრამ ამავე დროს ის გუნდის გენერალია. ამიტომ უნდა მოთოქოს მუდმივად ხელით ბურთაობის ინსტინქტი. ვინაიდან ზოგჯერ სწორი გადაწყვეტილება მოედნის მეორე ნახევარზე ფეხით გადასვლაა. მნიშვნელოვანი ამ ორს შორის ბალანსის პოვნა და სავარაუდო შედეგების გააზრებაა. იაპონიასთან მატჩის ბოლოა. ორი გულით ხარ წინ. გარისკავ და შეუტევ თუ ფეხს დაარტყამ, ახურავ და თავს დაიცავ. მოგება ხომ ყველას გაგვეხარდა. კი, ძალიან. რა არის თამაშის სიამოვნება? მოთამაშეებიდან ხშირად მესმის ეს წინადადება. არა მხოლოდ აქ, არამედ მთელს მსოფლიოში. მინდა თამაშით ვისიამოვნო. მაგრამ ტესტ დონეზე სიამოვნება სხვა და საკლუბო დონეზე სხვა. ფიჯის წინააღმდეგ თამაში სიამოვნების მიღება და 9 ქულით წაგებაა სიამოვნება, თუ იაპონიასთან არც დამაჯერებელი გამოსვლა და 2 ქულით გამარჯვება, რომელი უფრო გვესიამოვნება. აქ ბალანსია მოსაძებნი და ყველას განსხვავებული აზრი აქვს ამაზე. ბალანსი აუცილებლად მოსაძებნია. თუ თამაშით ვერ ისიამოვნებ, მაყურებელსაც დაკარგავ და ინტერესსაც.
I enjoy it when we მე win. მსიამოვნებს როცა ვიგებ. კარგად ვთამაშობთ და If ვიგებთ. we play badly, I still want to win. ცუდად როცა ვთამაშობთ, მაშინაც If they really მოგება wanna მინდა. lose, well, ეს იმის ნიშანი იქნება, რომ ნელ-ნელა თამაშის ხარისხს and there's a მოუმჯობესებთ. balance because everybody's different. მინდა ნინიმაც ისიამოვნოს თამაშით, მატკომაც, კვესომაც, აკამაც. მას შეუძლია ლელოების გატანით გაერთოს. საჭიროა, რომ ეს ბიჭები გუნდურ საქმეში იყვნენ ჩართული. But also sometimes და თუ იმ კონკრეტულ დღეს ჩვენი თამაში დარტყმა ახურვა და ბოჭვების კეთება, მათაც ეს საქმე უნდა აკეთონ. I want them to chase kicks and tackle when it's the day for თუ ისეთი მატჩია, რომ ბურთაობა შეგვიძლია, მათ უნდა იბურთავონ. ბალანსია საჭირო. And it's a really fine balance. Because when Nini goes როდესაც ნინი თავის ჯადოქრობებს ჩადის და ლელოს ქმნის, ამაზე კარგი რა უნდა ისურვო. მაგრამ როცა ვიღაც რისკავს, შეცდომას უშვებს და ლელოს იღებ, მე ვფიქრობ, რომ ფეხი უნდა დაგეპყრა. მოკლედ არაა იოლი საკითხი. It's not an easy thing. Since we are talking about ვინაიდან თანმიმდევრულობაზე ვსაუბრობთ, კიდევ ერთ უნარზე მინდა კითხოთ. მოდი ამასაც უნარი დავარქვათ. we can call it let's call it skill. ვახსენეთ მოთმინება, ახლა ვილაპარაკოთ მოტივაციაზე. ოდნავ განსხვავებულ მოტივაციას ვგულისხმობ. ყველამ ვნახეთ შავი ლომის ბოლო 4 მატჩი. თუ არ ვწდები 4-ვეში ან 3-ში მაინც იყო 2 განსხვავებული ტაიმი. ჩვენ ვნახეთ სერიოზული სხოობით მოგებული პირველი ნახევრები და სრულიად საწინააღმდეგო მეორე ტაიმები. მოდი არ ვიყოთ ასეთი რადიკალურები, ჩვენ ვნახეთ განსხვავებული გუნდის შესვენების შემდეგ. ძალიან კარგი პირველი ტაიმი, საშუალო მეორე ტაიმი. რბილად რომ ვთქვა. როცა პირველ ტაიმს დიდი სხვაობით იგებ და მეორეში მოტივაციას კარგავ. ეს ტიერ 2 გუნდების პრობლემაა, ქართული გუნდის პრობლემაა, თუ ყველასი. რომ ვერ ვახერხებთ მეორე ტაიმში. რომ ვერ ვახერხებთ მეორე ტაიმში მეტოქე ბოლომდე დავწნეხოთ. It's definitely a fundamental issue for us. ჩვენთვის როგორც ამ ტურნირების მონაწილე ქვეყნისთვის ეს ფუნდამენტური საკითხია. We can all the games. ყველა შეხვედრა, განსაკუთრებით ლუზიტანუშთან მატჩი. I think Lusitanos away. კარგად დავიწყეთ დისციპლინირებულად და პირველი ნახევარი 30 თუ 32 ქულით მოვიგეთ. გონი 33-ით 0 იყო. ხოლო მეორე ნახევარი მათ 15-ით 5 გვაჯობეს. They beat us 14-5. Yeah. And the difficulty is აქ ორი საკითხია. როცა იცი რომ მოიგებ, ხალხი სხვანაირად თამაშობს, უფრო ეგოისტურად, უფრო ინდივიდუალურად. Because they get the ball and they try and so we start the game disciplined because თამაში დისციპლინირებულად ვიწყებთ. კარგად ვართ მომზადებული და ვიცით რომ თუ სუსტად გამოვალთ, მეტოქეს ძალა ეყოფა ჩვენთვის პრობლემების შესაქმნელად. But you get to half time. მიუხედავად იმისა, რომ გუნდს შესვენებაზე სწორ მესიჯებს ვაძლევთ, რომ გეგმის ფარგლებში უნდა დავრჩეთ, დისციპლინა შევინარჩუნოთ და ეგოისტურად არ ვითამაშოთ, ამ ყველაფრის შესრულება მაინც რთულია. And I think that is hard. სწორედ აქაა სირთულე შავი ლომის მოთამაშეების სანაკრებო მოთამაშეებად ჩამოყალიბების საქმეში. ვინაიდან ისინი უცებ All Blacks-ის წინააღმდეგ აღმოჩნდებიან, სადაც პატარა დეტალები დიდ ფასს იძენენ და თუ მათ სწორად არ შეასრულებ, დაისჯები და ლელოს გაუშვებ. შავ ლომს სჭირდება, რომ რეგულარულად მაღალ დონეზე ითამაშოს. ყველა თამაში. რაც შეიძლება მე თამაში. ჯერ ერთი მეც ვისწავლით. We learn more. You know, we as a black შავი ლომი ხშირად არ აგებს. Now that's now if you're playing the best teams in the world and you're not losing. თუ მაღალ დონეზე თამაშობ და ხშირად არ აგებ, ან Springboks-ი ხარ, ან ირლანდია. But ისეთი მატჩები გვჭირდება, სადაც მუდმივად მოგვიწევს რთული სიტუაციებიდან გამოსავლის ძიება. Because at the moment in Super Cup and that's no disrespect. ამას ტურნირისადმი უპატივცემულობით არ ვამბობ. მაგრამ რაგბი ევროპის სუპერთასზე სუდადაც რომ ვითამაშოთ, ფიზიკურად იმდენად დომინანტები ვართ, მაინც ვიგებთ.
მიუხედავად იმისა, რომ ბლომმა ცუდი მომენტი გვაქვს, რასაც კარგად ვაკეთებთ, მატჩის მოსაგებად საკმარისია ხოლმე. უკეთეს მეტოქეებთან კი აუცილებლად დავისჯებით. აბსოლუტურად მართალი ხარ. ჩვენი პირველი და მეორე ტაიმები ძლიერად განსხვავდებოდა ერთმანეთისგან. ამაზე ვისაუბრეთ, განვიხილეთ, მივარჯიშეთ. როგორ აგვარებთ ამ პრობლემას? How do we improve it? Well, I think, well, it's a bit... All Blacks-ის ამოას მატჩი თუ ნახე, ახალზელანდიელებმა 44-ით 22 მოიგეს. თავიდან კარგი უპირატესობა მოიპოვეს, მაგრამ შემდეგ They should. They get a good lead, but naturally there's always it's human. ეს ადამიანური ბუნებაა. ჩემთვის ამის მოგვარების საუკეთესო გზა კარგ გუნდებთან თამაშია. სადაც მუდმივად კონცენტრირებული და ზუსტი უნდა იყოს. კარგი გუნდები ყოველთვის და ყველა კომპონენტში კარგები არიან. ჩემი კითხვაც ამაზე იყო. როგორ უნდა ითამაშოს შავმა ლომმა მუდმივად ერთ დონეზე? იმის მიუხედავად იგებს აგებს თუ ფრეა. უკეთეს გუნდებთან უნდა ვითამაშოთ და ვისწავლოთ, რომ თუ ისევე სანახევროდ ვითამაშეთ, როგორც წინა 4 მატჩში, კარგი გუნდები გვაჯობებენ. 4 games. Teams will beat us. If you do that, if we join the თუ URC, URC-ში ვიგვიღეს და ასე თამაში გავაგრძელეთ, ვერც ერთ შეხვედრას ვერ მოვიგებთ. you wouldn't win a game. You have to be consistent across. თელი მატჩის განმავლობაში თანმიმდევრული უნდა იყო. Because and that's ეს არავის ბრალი არაა, ეს ის რეალობაა, რაშიც ახლა ვართ. ვინაიდან challenge თასის გარდა შავი ლომი ყველა ტურნირს იგებს, რომელშიც ერთვება. apart from the challenge cup, they win. ჩვენ გვყავს პარტნიორი, TBC ბანკი, რომელსაც თავისი პატარა შეკითხვა აქვს. Yes. Even though we try to be a little I do have მე მათთან ანგარიში მაქვს გახსნილი. ასე რომ ყველაფერი წესრიგშია. Yeah, really? მართლა? მაშინ შევეცადოთ რომ შეკითხვაზე სწორად Answer the ვუპასუხოთ. question correctly. So, even though we try მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ აქ ვცდილობთ რთული სარაგბო საკითხები გავარჩიოთ, TBC შეკითხვები მარტივია და იმ მაყურებელზეა გათვლილი, რომელიც ცდილობს რაგბიში უკეთ გაერკვეს. simple for the audience who doesn't really understand rugby. ამ მარტივი შეკითხვებითა და პასუხებით რაღაც საკითხებს ნათელს ვსვენთ. We make some things clear. So today's TBC's question. დღეს TBC შეკითხვა ასეთია. What are the options? როდესაც გუნდმა ჯარიმა მოიპოვა, თამაშის გაგრძელების რა ვარიანტები აქვს მას? Options does the team have? So you can if it's in range. თუ შეტყვის მისაღებ მანძილზეა, შეგიძლია კარში დაარტყა და სამი ქულა აიღო. შეგიძლია ბურთი კიდეზე გადაიტანო და შენი დერეფანი იქნება. Have a line out. You can tap. შეგიძლია გაათამაშო და ხელით შეუტიო. ასევე შეგიძლია შერკინება აირჩიო. მარტივია. ძალიან. Thank you very much. დიდი მადლობა. Before we move to სანამ შავი ლომისა და მოახლოებული ტესტების გეგმებზე გადავალთ, მინდა რომ არ ვიცი კიდევ როდის მოვახერხებ თქვენ საქმის შემოტყუებას, ამიტომ სურვილი მაქვს რომ ჩემთვის საინტერესო საკითხებზე მეტი ვილაპარაკოთ. Because your point of view თქვენ გამოცდილი მწვრთნელი ხართ, ეროვნული ნაკრების მწვრთნელი ხართ, განსხვავებული კულტურის, სარაგბო კულტურის წარმომადგენელი ხართ. ეს კი ძალიან საინტერესოა ჩემთვის და ჩემი მაყურებლისთვის. თუ წინააღმდეგი არ იქნებით, ცოტა მეტ ინფორმაციას მოვიპოვებ თქვენგან. არაა პრობლემა. Well, what do you prefer? Today is თანამედროვე რაგბიში დიდი დისკუსია მიმდინარეობს იმასთან დაკავშირებით, მოთამაშე მულტიფუნქციური უნდა იყოს და ბევრ პოზიციას ფარავდეს, თუ ერთი პოზიციის სპეციალისტი უნდა იყოს. I think there is some ფიქრობ ისეთი მოთამაშეების ხოლას, რომლებიც მრავალ პოზიციაზე თამაშობენ, თავისი უპირატესობები აქვს. მაგრამ ფრთხილად უნდა იყო, რომ ასეთი მორაგბე არ გადაიქცეს ყველაფრის ხელოსნად და არაფრის ოსტატად. თუ ხვდები, რასაც უგულისხმობ. კი, რა თქმა უნდა. and especially so განსაკუთრებით უკანა ხაზში, სადაც ფულბექს ფრთაზე თამაში შეუძლია ან პირიქით. როცა გარემარბს ცენტრის თამაში შეუძლია და პირიქით, ცენტრს გარემარბს. ეს განსაკუთრებით შეცვლებისასაა აქტუალური. ასევე მნიშვნელოვანია გუნდის ზომა. მაგალითად, მსოფლიო თასზე 33 მოთამაშე გყავს. და თუ ისეთი მორაგბები გაგაჩნია, ვინც არაერთ პოზიციას ფარავს, ეს ძალიან სახეიროა.
but generally you would like მაგრამ ძირითადად გირჩევნია რომ შენი საუკეთესო მოთამაშეები ერთ პოზიციაზე ირჯებოდნენ და ცდილობდნენ რომ ამ საქმეში საუკეთესონი იყვნენ მთელს მსოფლიოში. ნამდვილად სასარგებლოა, როდესაც რამდენიმე პოზიციაზე მოთამაშე მორაგბე ყავს. მაგრამ ამავე დროს ფრთხილად უნდა იყო, რომ ზედმეტად არ დააბნიო. არ უნდა შეაწუხოს იმაზე ფიქრმა, ბოლო-ბოლო ცენტრია თუ გარემარბი და რაზე იყოს კონცენტრირებული. ვინაიდან ეს პოზიციები განსხვავებულ უნარებს მოითხოვენ. თუმცა, როცა სამხრეთ აფრიკის ნაკრებს უყურებთ, ჯეს ლინკოლნი ხან 9 ნომერს თამაშობს, ხან აუჩიაგდებს ფულს. There are little quirks that გუნდებს ტაქტიკიდან გამომდინარე განსხვავებული პრიორიტეტები აქვთ, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ მოთამაშეებს კარგად ესმოდეთ მარტივი და საბაზისო დავალებები. One more thing that კიდევ ერთ საკითხს შევეხები, რომელიც მაფიქრებს და გეტყვით რატომ. why and from which point of view. წესების გამუდმებული ცვლილებები. ამაზე ხშირად ვლაპარაკობ ხოლმე სტუმრებთან. I say to my guests, and we talk about this a lot. წესების ცვლილებები გასაგებია მათთვის, ვინც უკვე ერკვევა რაგბიში და ახალ კანონს გონებაში მოარგებს ძველ ცოდნას. მაგრამ ქართველი მაყურებლისთვის მაგალითად, რომელიც ჯერაც ამ თამაშის გაგების ზღვარზეა, ეს მუდმივი ცვლილებები მუდმივ პრობლემებსა და ბარიერებს ქმნიან. როგორც იქნა დაიმახსოვრებენ ერთ წესს და ორ თვეში მის ნაცვლად უკვე ახალი მოქმედებს. It's over. There's a new rule. Do you think these changes? ფიქრობთ რომ ეს ცვლილებები კარგ სამსახურს უწევენ რაგბის? ფიქრობ ეს მხოლოდ აქაური პრობლემა არა, ევროპაშიც და კერძოდ ინგლისშიც არსებობს ნეიტრალური რაგბის არ მცოდნე მაყურებელი, რომელიც გინდა რომ რაგბიში მოიზიდო. ნეიტრალური გულშემატკივარი და არა სტაჟიანი რაგბის ფანები. ამ შემთხვევაში იგივე პრობლემა დგება. დღეს წესები რომ ასეთია, შემდეგ სეზონში სხვა არის. სრულად ვეთანხმები უსაფრთხოების ასპექტს. თამაში რაც შეიძლება უსაფრთხო უნდა იყოს, მაგრამ არ მესმის ამდენი ცვლილება. თუ შევხედავთ ამერიკული ფეხბურთის მადალით, სადაც მრავალი სარჩელი შედის თავის ტრავმების გამო. თუ უსაფრთხოებას ყურადღებას არ მივაქცევთ, რაგბიც ამავე გზით წავა. I think it's trying to make the game არ ვარ დარწმუნებული წესების იმ მოტივით ცვლილებაში, რომ თამაში უფრო სანახაობრივი უნდა გახდეს. I'm unsure about that because გააჩნია რა მოგწონს. ზოგს ფორვარდების ორთაბრძოლა უფრო აინტერესებს. ზოგს ღია თამაში და მოედნის ყველა წერტილიდან ხელით შეტევა იტაცებს. თუ შენთვის ეს უფრო მიმზიდველია, შეგიძლია 7 კაცას უყურო. ეს თამაში ყველა ზომისა და ფორმის ადამიანებისთვისაა შექმნილი. მაღალი, მსუქანი, გამხდარი, სწრაფი, ნელი, ნებისმიერი ფერისა და კულტურის წარმომადგენლისთვის. როგორიც არ უნდა იყო რაგბის გუნდში შენთვის პოზიცია მოიძებნება. Whereas we've got to be very careful that by just მე რაგბი 10-დან 34 წლის ასაკამდე ვითამაშე, იმიტომ რომ ეს მსიამოვნებდა. Because I enjoyed playing rugby. I didn't play rugby for the მაყურებლების სიამოვნებისთვის კი არ ვთამაშობდი, არამედ იმიტომ რომ მე მომწონდა. People that played the game. I play rugby because I enjoy it. So my personal opinion. ჩემი პირადი აზრით შეგვიძლია თამაში ოდნავ შევცვალოთ და უფრო დინამიური და თითოეული მოთამაშისთვის საინტერესო გავხადოთ. Good for everybody on the pitch. მაგრამ ვის გვინდა ვასიამოვნოთ ამ ცვლილებებით? მათ ვინც თამაშობს თუ მათ ვინც უყურებს. ისიც მესმის რომ ბალანსია საჭირო, რადგანაც ბილეთები და ტელეტრანსლაციები უნდა გაიყიდოს, რომ ხალხმა უყუროს. And that's sort of how I see it really. მე ამ საკითხს ასე ვხედავ. Some people become ზოგი მოედანზე იმისთვის მიდის, რომ მოლებისა და შერკინებების ორთაბრძოლები ნახოს. ზოგს კი ღია ბურთაობა უფრო იზიდავს. და შენ ეს ორივე უნდა გქონდეს თამაში. ვის გვინდა ვასიამოვნოთ? My personal opinion is that
ისევ თქვენს მშვენიერ ფრაზას გავიმეორებ, რომ მსაჯი თამაში არ უნდა მოიპატიჟო. ჩემი აზრით, რეფერი არ უნდა ერეოდეს ღია თამაში. როგორც ეს მაგალითად 5-წამიან რაგში ხდება. თუ რომელიმე გუნდს უნდა რომ ნელი რაქი ჰქონდეს, რა პრობლემაა? ეს მისი ტაქტიკაა. მიეცის საშუალება ისე ითამაშოს, როგორც ესმის, როგორც მისი ფილოსოფია კარნახობს. მეც დაახლოებით ეგრე ვფიქრობ. მთელი ჩემი კარიერის განმავლობაში ეს სიტყვები ხშირად გამიგონია მსაჯებისგან. მე მინდა რომ თამაში იყოს ღია და სანახაობრივი. სულ ვფიქრობდი ხოლმე, რომ ეს მსაჯის გადასაწყვეტი არაა, არამედ გუნდების. მსაჯის საქმეა თამაშის წესების მიხედვით განსაჯოს და არა ის, რომ გუნდებს სათამაშო სტილი შეურჩიოს. ბრიტანელ კომენტატორებს არ მოსწონთ ხოლმე გრძელი მუხლუ ხორაქები და ამაზე საუბრობენ ხოლმე. ეს მხოლოდ ცალკეული ადამიანის აზრია, მაგრამ უმრავლესობას არც კი უთამაშია. And so it comes back to საფრთხეების მიზნის წესების შეცვლა სრულიად ვეთანხმები. კი, ეს ეჯგარეშია. ხოლო წესების ცვლილება სანახაობის და აღფრთოვანების გაზრდის მიზნით ეს ნამდვილად არაა უფრო აღმაფრთოვანებელი იმ მწვრთნელებისთვის, რომლებიც ამის ფონზე თამაშებს აგებენ და სამსახურს კარგავენ. აქაც ბალანსია მოსაძებნი. წესების სიმრავლე ნიშნავს მსაჯის გაზრდილ როლს, ასევე მსაჯზე წნეხის გაზრდას. დაშვებული შეცდომების სიმრავლეს და მის მეტ გაკიცხვას. ჩემი სათამაშო და სამწვრთნელო კარიერა 40 წელს მოიცავს. ზოგჯერ თამაშს უყურებ და ვერ ხვდები რა ხდება. ახლა წარმოიდგინე, რომ ახალი მაყურებელი ხარ, ან თუნდაც 1 წლის წინ დაიწყე რაგბის ყურება. უყურებ და აზრზე ვერ მოდიხარ მსაჯი რას აკეთებს, რას ამბობს, ან ამა თუ იმ გადაწყვეტილებას რა მოტივით იღებს. მაგრამ რას იზამ, უმსაჯო თამაში არ გამოდის. შეცდომებს ყველა ვუშვით. მიხარია ამ საკითხზე თქვენი გულწრფელი აზრის მოსმენა. უნდა იყოს ამაზე დისკუსია. დარწმუნებული ვარ, არის კიდეც. ასევე მნიშვნელოვანია ვისგან მოდის წესების შეცვლის ინიციატივა. ძირითადად ეს სამხრეთ ნახევარსფეროს გუნდებია, იმიტომ რომ ეს მათ კარგად ერგება. ერთი კვირის წინ თქვენს ადგილას საერთაშორისო მსაჯი საბა აბულაშვილი იჯდა და მან თქვა, რომ ამ ცვლილებათა უმრავლესობა მწვრთნელების მიერაა ინიცირებული. სამხრეთ ნახევარსფეროს გუნდების მწვრთნელების მიერ. მართლა? რა თქმა უნდა. და მათ ამხელა ძალაუფლება აქვთ? როგორც ჩანს აქვთ. თუ ჩრდილო ნახევარსფეროდან ხარ და 6 ერის გუნდი ხარ. ამ ტურნირს თებერვალსა და მარტში თამაშობ. როცა ცივი და სველი ამინდია, რაც თავისუფალ ბურთაობას დიდად არ უწყობს ხელს. ამ დროს მოგებას დიდი ფასი აქვს. მაშინ როცა სამხრეთ ნახევარსფეროში, სადაც სუპერ რაგბის თამაშობენ, ძირითადად სიმშრალე და კარგი მოედნებია, თუმცა კარგი მოედნები ჩრდილოეთშიცაა. ასეთ პირობებში ორივე გუნდს დაახლოებით ერთნაირი სტილით თამაში უნდა. ბევრი სამხრეთელი მწვრთნელი ვიცი, რომელიც პრემიერშიპში ჩამოვიდა სამუშაოდ და გაოგნებული იყო, ვინაიდან ყველა გუნდი განსხვავებულად თამაშობს. არ გამოგივა სანახაობრივი მატჩი თუ ორივე გუნდს არ აქვს ამის სურვილი. ერთს თუ ბურთაობა უნდა და მეორეს ფეხის დარტყმა, სანახაობრივი მატჩი არ შედგება. სწორედ ესაა ამ თამაშის ხიბლი. ბოდიში თქვენი გაფრთხილება დამავიწყდა ამაზე. ერთი პატარა რუბრიკა გვაქვს, რომელსაც ერთი ლელოს ამბავს ვეძახით. თითოეული სტუმარი იხსენებს და გვიყვება მისი საყვარელი ლელოს ამბავს. ლელოსი, რომელიც თავად გაიტანა, ან მისმა გუნდმა გაიტანა, ან უბრალოდ ტელევიზორში უყურა. კიდევ ერთხელ ბოდიში წინასწარ რომ არ მოგეცით ფიქრის დრო. იმდენად შევყევი ჩაწერისთვის მზადებას რომ გამოვრჩა. გასიზამ. ასეთია ერთკაციანი სამსახური. Yes, okay.
შეგიძლია დაფიქრდეთ, საუბარი განვაგრძოთ და მოგვიანებით დაუბრუნდეთ ლელოს. კარგი, განვაგრძოთ. მოდი საშემოდგომო ტესტების გეგმებზე გადავიდეთ. 3 მატჩი გველის, ძლიერი მეტოქეები, განსხვავებული მეტოქეები. კი, 3 ძალიან განსხვავებული გუნდი. როგორ ვემზადებით თითოეული მათგანისთვის? დავიწყოთ All Blacks-ის A გუნდით. პირველად ის უნდა ითქვას, რომ როგორც გუნდი ერთად დიდ დროს არ ვატარებთ. ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ჩვენი თამაში ზედმი წევნით კარგად მოვამზადოთ. ერთი რამ, რაც ბევრს არ ესმის სანაკრებო რაგბისთან მიმართებაში. იგივე იყო, როცა ინგლისის ნაკრებში მუშაობდი. ისაა, რომ მოთამაშეებთან ძალიან მცირე დროის გატარება გიწევს. პირველი, რაც უნდა გააკეთო, შენი თამაშის გამართვა. წყობრში უნდა მოიყვანო ყველა მარტივი ელემენტი, შენი ტაქტიკა, შენი სათამაშო დნმ. ჯერ ამას აგვარებ და შემდეგ შეგიძლია მეტოქეზე დაიწყო ფიქრი. ფრთხილად უნდა იყო. თუ მოწინააღმდეგეზე ფიქრს დიდ დროს შეალევ, შესაძლოა საკუთარი თამაშის გამართვა გამოგეპაროს. კვირას პარიზში მივდივართ, სადაც საფრანგეთში მოთამაშე 21 ბიჭი შემოგვიერთდება. მოსამზადებლად 2 დღე გვაქვს, ორშაბათსა და სამშაბათს. შემდეგ ისინი თავის ფრანგულ კლუბებს დაუბრუნდებიან და პრო დე-ორსა და ტოპ 14-ში ითამაშებენ. ამის შემდეგ ჩვენთან დაბრუნდებიან და ახალ ზელანდიასთან მატჩისთვის მოსამზადებლად 1 კვირა გვექნება. თავად ახალი ზელანდია უკვე ვარჯიშობს. მათ პირველ გუნდს თამაშიც აქვს. მეორე გუნდის 9 მორაგბე ძირითად ნაკრებთან ერთად ვარჯიშობს, ასე რომ კარგად იქნებიან მომზადებული. შემადგენლობას რომ გადავხედე, მართლა ძლიერი გუნდი. კი, ძლიერი გუნდია და ეს არაჩვეულებრივია. მინდა რაც შეიძლება ძლიერ მეტოქეებთან ვითამაშოთ, ვინაიდან ეს სწავლის საუკეთესო გზაა. კარგი ისაა, რომ საფრანგეთში ბაზირებული მორაგბეების დიდი ნაწილი რეგულარულად თამაშობს, რაც შარშან ასე არ იყო. ბლომად მოთამაშე ყავს, რომელსაც საკმაოდ ბევრი სათამაშო წუთი დაუგროვდა და ეს ძალიან კარგია. თავის მხრივ, შავი ლომის მორაგბეებმაც 4 შეხვედრა ჩაატარეს და კარგი სამატჩო მომზადება. ახლა ამ ყველაფერს შეერთებაა საჭირო და მწვრთნელებისგან იმის განსაზღვრა, თუ რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტები, რაზეც ახლა უნდა ვიმუშაოთ. რა არის ეს მნიშვნელოვანი ელემენტები? იგივე რაც ყველა გუნდში. სტატიკა, შერკინება და აუტი, დაცვა. შერკინება თუ გაუმართავი გაქვს ვერ ითამაშებ. თავს თუ ვერ დაიცავ, ან დერეფანს ვერ მოიგებ, თამაშსაც ვერ მოიგებ. სწორედ ეს 3-ია ჩვენთვის ქვაკუთხედი. ისინი თუ არ გაქვს, პრობლემები გექნება. შემდეგ მოდის ფაზური თამაში. საუკეთესო მოთამაშეებისთვის სწორი ადგილის შერჩევა, რათა ისინი მაქსიმალურად სასარგებლონი იყვნენ. პერიოდი კი მოკლეა. ჯერ 2 დღე გვაქვს, შემდეგ 35-დან 21 მორაგბე კლუბში ბრუნდება და იქაურ საქმეებზე ერთვება. იქაურ ტაქტიკაზე უნდა იფიქროს და სანაკრებო საქმეებს მოწდეს. შემდეგ უკან ბრუნდება და ჩვენ ისინი კვლავ სანაკრებო რეჟიმში უნდა დავაბრუნოთ. ეს ძალიან რთულიც არ იქნება, მაგრამ ცხადია, გვერდში უნდა 2 კვირიანი მოსამზადებელი პერიოდი გქონოდა, როგორც მაგალითად შოტლანდიას, ირლანდიას, ინგლისს, უელს, ახალ ზელანდიას, ავსტრალიას, სამხრეთ აფრიკას. თუმცა, ამ მომენტისთვის ეს შესაძლებლობა არ გვაქვს და არ აუშავს. მატჩებისთვის მზად ვიქნებით, ნავარჯიშები და მოტივირებული. 2015 წლის მსოფლიო თასის შემდეგ ახალ ზელანდიას პირველად ვეთამაშებით. მათ კარგი გუნდი შეკრიბეს, რაც ჩვენს მიმართ პატივისცემის ნიშანია. ჩვენთან თამაში სურვილი აქვთ, რადგანაც ფიქრობენ, რომ საკადრის მეტოქეობას გავუწევთ. 1 კვირით ადრე მანსტერს სტუმრობენ, შემდეგ კი ჩვენ გვხვდებიან მონპელიეში. ახალი ზელანდიიდან წამოსულ რეპორტებში ვკითხულობთ, რომ მათ ზურთ თავისი მეორე ეშელონის მოთამაშეებმა განსხვავებული ტიპის გუნდებთან დაპირისპირება გამოსცადონ. მანსტერი ამ საქმისთვის უნიკალური გუნდია. საქართველოს ნაკრებიც უნიკალურია. ველოდები ამ ყველაფერს ალღოს როგორ აუღებთ.
როგორც წესი პირველ შეხვედრებში ცოტა მოვიკოჭლებთ ხოლმე და მეორეს უკვე თამაშობ. ყველა ამას მეუბნება. მინდა რომ ეს ხარვეზი აღმოუყრა. ეს ჩვენი წყევლაა. კი, ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია. გიმუშავიათ ამ წყევლის მოხსნაზე? Look, and I think it's difficult because რთული საქმეა. ზაფხულის ტესტებისთვის რომ შევიკრიბეთ, ბოლოს 17 მარტს გვქონდა ნათამაშები პორტუგალიის წინააღმდეგ. ამ თარიღიდან 6 ივლისამდე შუალედში მხოლოდ 2 მატჩის გამართვა შევძელით შავი ლომით. ეს დიდი დროა. საფრანგეთის ლიგებში მოთამაშე ბიჭები ყოველ კვირა ასპარეზობენ სხვადასხვა კლუბის ლიგებში და სხვადასხვა სათამაშო იდეოლოგიით. შემდეგ საკმაოდ სწრაფად უნდა მოახერხო, რომ ყველა ეს მორაგბე ერთ გუნდად გააერთიანო. საკლუბო და სანაკრებო მწვრთნელობას შორის დიდი სხვაობაა. არა უკეთესი ან უარესი, არამედ განსხვავებული. ის რაც სანაკრებო გუნდში არ გაქვს, ეს დროა. ნებისმიერ გუნდში ასეა. მწვრთნელებს ყოველთვის მეტი დრო სჭირდებათ. მაგრამ მეტი დრო არ არის. არა, მეტი დრო არ არის. წინა სამ საზაფხულო ტესტზე რომ ვიფიქროთ. რა არის ყველაზე კარგი, რაც იქიდან უნდა წამოვიღოთ და ნოემბრის მატჩებზე გავიყოლოთ. და რა არის ყველაზე ცუდი, რაც ნოემბრისთვის უნდა გამოვასწოროთ. ფიქრობ, კარგი იყო ის, რომ თამაშში დარჩენას ვახერხებდით. ბოდიში? თამაშში ვრჩებოდით. მაგალითად, ავსტრალიასთან 3-19-ს ვაგებდით. საფინალო სასტვენამდე 20 წუთით ადრე კი შეხვედრის მოგების შანსი გქონდა. ეს უნდა შევინარჩუნოთ. არ ვნებდებით, რთული დასაჩაგრი გუნდი ვართ. ყოფნის სიმყარე რომ თავი არ დავხაროთ და ბრძოლაში დავრჩათ. რა თქმა უნდა, უკეთესი იქნება თუ 3-19-დან არ მოგვიწევს დაწყება. განსაკუთრებით All Blacks-თან. ზუსტად. ზოგადად თამაშებს კარგად ვიწყებთ და ეს უნდა შევინარჩუნოთ. სული და мотиваცია არ გვაქვს. თამაშებს ხარისხიანად ვიწყებთ, უბრალოდ თანმიმდევრულობა უნდა შევინარჩუნოთ. თუ რაღაც მუშაობს, იმის კეთება უნდა გავაგრძელოთ. რა არის ყველაზე ცუდი, რაც თან არ უნდა წავიღოთ? ისევ მოთმინება. შეიძლება 3-7 ან 3-10. შეიძლება 3-7 ან 3-10 საკეთდე. მაგრამ თამაში უნდა დააჩენო. მოვლენები არ უნდა დააჩქარო და შენი ტაქტიკით ასპარეზობა განაგრძო. სათამაშო პროცენტები შენს სასარგებლოდ უნდა იყოს. თუ მოვლენების ფორსირებას დაიწყებ, შესაძლოა უცებ 3-17 გახდეს, შემდეგ 3-24 და ასე გაგრძელდეს. სიმშვიდე უნდა შეინარჩუნო. ეს მოვა. ჩვენ მოთმინებას მოთამაშეებისგან ვითხოვთ, თუმცა მწვრთნელებიც მომთმენები უნდა ვიყოთ და გულშემატკივრებიც. ეს სხვა გუნდია, რომელიც ახლა თავიდან შენდება. რა თქმა უნდა, ყველას გვინდა მოგება, მაგრამ როგორც იმ გამონათქვამშია, რომელიც ამას წინათ ერთმა ადამიანმა მითხრა, პირდაპირ მთის მწვერვალზე ვერ აღმოჩნდა. იქამდე ასვლას დიდი გზის გავლა და თავგადასავლები სჭირდება. პირდაპირ სამყაროს წვერზე ვერ დაჯდები. ჩვენ ახლა ამ ბილიკზე ვართ და მთაზე ავდივართ. და ამ გზაზე მართლაც კარგ რაღაცებს ვაკეთებთ. შიგადაში ქვევითაც დავწურდებით, თუმცა შემდეგ გზა ისევ ზემოთ უნდა განვაგრძოთ. სწორედ ასე ხდები უფრო მდგრადი და ძლიერი. ცხოვრებაც ასეთი არაა. ზოგჯერ ყველაფერი კარგადაა და ასე მიდიხარ. ზოგჯერაც ცუდად და ასე. სწორედ აქ ჩანს როგორები არიან ადამიანები სინამდვილეში. ფიქრობ ვიცი, რასაც მიპასუხებ, თუმცა მაინც შეგეკითხებით. იმიტომ რომ ეს მაყურებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ვინაიდან All Blacks-თან მატჩს ტესტის სტატუსი არ აქვს, ხოლო იტალიასთან აქვს. და ვინაიდან მათ 2 წლის წინ მოვუგეთ და ჰაერში სამაგიეროს გადახდის საკითხი ტრიალებს. მიგაჩნიათ თუ არა, რომ ეს შეხვედრა შემოდგომის ტესტებიდან ყველაზე მნიშვნელოვანია. ფიქრობ, რომ ყოველ ჯერზე, როცა საქართველოს ნაკრების კვარტს იცვამ, მნიშვნელოვანი თამაშია. ვინაიდან ჩვენ 4 მილიონ ქართველს წარმოვადგენთ და მათთან პასუხისმგებელნი ვართ.
I want to win. მე All Blacks-თან მოგება მინდა. We want to win. ჩვენ გვინდა. თუ მოგება არ გინდა, საერთოდ რა აზრი აქვს ამ ყველაფერს? So ჩემი აზრით All Blacks-თან მოგება უფრო დიდი ამბავი იქნება, ვიდრე იტალიასთან. თუმცა ეს მხოლოდ ჩემი the აზრით. Italy game has history. იტალიასთან მაჩს დიდი ისტორია აქვს. ისინი წლების განმავლობაში ექვსერზე ცუდად გამოდიოდნენ, თუმცა ახლა მათი ადგილი უელსმა დაიკავა. რეალობა ასეთია. ყველა თამაში მნიშვნელოვანია. თუ ყველას მოიგებ, შესანიშნავი იქნება. თუ All Blacks და ტონგას მოუგებთ, მაგრამ იტალიასთან კარგ ბრძოლაში დავმარცხდებით, სადაც ჩვენ საუკეთესო თამაშს ვაჩვენებთ. ბედნიერი თუ არა, კმაყოფილები მაინც ვიქნებით. მოდი რეალობას შევხედოთ. We play the All Blacks. ვეთამაშებით All Blacks-ის მეორე გუნდს, რომელსაც ნებისმიერ მეტოქეს შეუძლია გაუწიოს პაექრობა. ამიტომ ვიცით, რომ სერიოზული გამოცდა გველის და ჩვენ ზუსტად ეს გვინდა. შემდეგ იტალიასთან თამაშობთ, რომელსაც 2 წლის წინ ბათუმში ვაჯობთ. ჯამში რამდენჯერ გვაქვს იტალიისთვის მოგებული? ერთხელ. Okay. So with what they did in რა გააკეთეს მათ წლევანდელ ექვსერზე? მოუგეს უელსში. დაამარცხეს შოტლანდია იტალიაში და დაყაიდნენ საფრანგეთთან. თუმცა ეგ თამაშიც უნდა მოეგოთ. უხეიროდ რომ არ დაერთხათ გარდასახვა. ისინი წინ მიდიან. რეალობა ისაა, რომ მათ ყავთ 2 კლუბი URC-ში და უკვე 25 წელია ექვსერში არიან. ამ დონეზე თამაშის 25 წლით მეტი გამოცდილება აქვთ ვიდრე ჩვენ. მთელი ჩვენი არსებობის განმავლობაში ჩვენ მათ ერთხელ მოუგეთ. თუ ფსონებზე მოთამაშე ადამიანის თვალით შევხედავთ, წესით უნდა მოგვიგონ. მაგრამ ჩვენ მომზადებული და მოტივირებული ვიქნებით. ერთადერთი, რასაც გუნდს ვთხოვ, ისაა, რომ ჩვენი საუკეთესო თამაში ვითამაშოთ. თუ ამას მოვახერხებთ და მაინც გვაჯობებენ, კიდევ არ აუშავს. არა, წაგება ჩემთვის მისაღები არასოდეს იქნება, იმიტომ რომ წაგება არ ვარგა. გასაგები იქნება. მაგრამ ჩვენ უნდა გავიგოთ თამაშის კონტექსტი და ესაა ჩემთვის მთავარი. თუ ჩვენ საუკეთესო თამაშს ვითამაშებთ, ისინი კი ვერა, მაშინ მოვუგებთ. ისევე როგორც ბათუმში. ყველაფერი, რასაც ნინი ბათუმში შეეხო, ოქროდ აქცია. იგივე მოხდა, როცა უელსს მოვუგეთ, როცა იაპონიას მოვუგეთ, რომელიც მანამდე იაპონიაში არასოდეს დაგვემარცხებინა. მოთამაშეებმა ეს შეძლეს. ზომიერი ხედვა უნდა შევინარჩუნოთ, ვინაიდან ჯერ ისევ განვითარების პროცესში ვართ. ჩემთვის როგორც მწვრთნელისთვის ეს რთული საკითხია და სამწვრთნელო კარიერის 20 წლის განმავლობაში ამაზე აზრის შემეცვალა. ის რომ თუ იგებ კარგი ხარ და თუ აგებ არა. რთულია ამ მოცემულობაში ცხოვრება. ჩვენ უნდა შევხედოთ შესრულების ხარისხს. უნდა შევხედოთ როგორც გუნდი ვითარდებით და წინ მივდივართ თუ არა. თუ ვითარდებით, მაშინ ეს ამ მომენტისთვის წარმატებად უნდა ჩავთვალოთ. იმას რომ ჩვენ მუდმივად და ყველასთან შევწყვეტ კონკურენცია დროს სჭირდება. შეგვიძლია დღეს ნებისმიერ გუნდს მოვუგოთ? ფიქრობ შეგვიძლია. ნებისმიერ გუნდს. მესმის, რასაც გულისხმობთ, შორს მიმავალ მიზნებს. თუ იტალიასთან წავაგეთ, ნიშნავს რომ საქართველოს ცუდი გუნდია? არა, ნიშნავს რომ იტალიასთან წავაგეთ. ასეთია ჩემი აზრი, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს რომ მოგებას არ ვაპირებთ. ეს არ ნიშნავს რომ მოსაგებად არ მივდივართ. ტონგის მატჩის შემდეგ სულ რამდენიმე კვირაში მორიგი ტურნირი გელით. ჩელენჯ თასი და მასაც საკმაოდ დიდი მნიშვნელობა აქვს. But that's a big thing too. თუ დაფიქრდები, შესაძლოა რაღაც გაგებით შემოდგომის ტესტებზე უფრო მნიშვნელოვანიც კი იყოს. რატომ? იმიტომ რომ განვითარების იმ ეტაპზე ვართ, როცა ჩელენჯ თასზე ნათქვამმა ძლიერმა სიტყვამ შესაძლოა ჩვენს URC-ში ჩართვაზე იქონიოს დადებითი გავლენა.
ფიქრობ ეს ორი განსხვავებული რამაა. მნიშვნელოვანია რომ ტესტ მატჩები მოიგო. ტესტ მატჩების თავარი არსი მოგებაა. ჩელენჯზე ვანს სახლში ვეთამაშებით, შემდეგ სკარლეტს სტუმრობთ. შარშალ ლევანმა და ბიჭებმა დიდი საქმე გააკეთეს და სკარლეტს გასვლაზე მოუგეს. არ მგონია წელსაც ასე იოლა დავიბრიყმოთ. ვანი პროდეორიდან ამოსული გუნდია. შევეცდებით რომ ლოკომოტივზეც ხელი დახვედრა მოვუწყოთ. ზოგადად საშინაო მატჩებს რომ გადავხედოთ, ბაიონის და ვანის ტოპ 14-ის გუნდებია. კარგი გუნდებია. თუმცა შანსი გვაქვს რომ თბილისში ჩამოსულებს მოტივირებულები დავხვდეთ და მათი მოტივაციაც შევამოწმოთ. მერვე ფინალში გასასვლელად 4-დან 3 მატჩის მოგება მაინც გვჭირდება. ეს ნიშნავს, რომ უნდა აჯობო ვანს ტოპ 14, ბაიონს ტოპ 14, სკარლეტს გასვლაზე ან ედინბურგს, რომელშიც ნახევარი შოტლანდიის ნაკრები თამაშობს. ამ ზაფხულს სკარლეტსმაც დიდი ინვესტიცია ჩადო თავის გუნდში. ისიც არ დაგვავიწყდეს, რომ ამ გუნდების ბიუჯეტი ჩვენსაზე 10-ჯერ დიდია. ეს იმდენად მნიშვნელოვანი არაა, მაგრამ მაინც. ჩვენთვის შარშანდელი შედეგის გამეორება და რომელიმე მათგანის დამარცხება უკვე დიდი ამბავია. ჩვენ კი ეს 3-ჯერ უნდა გავაკეთოთ, რომ პლეი-ოფში მოვხვდეთ. ნახოთ, რატომაც არა. მოიფიქრეთ ლელო. ვთქვი გავიხსენო რომელი წელი იყო 2010 წლის პრემიერშიპის ფინალი. საფინალო სასტვენამდე 2-3 წუთით ადრე სარასენსმა ჯარიმა გაგვიტანა და წინ გავიდა. ახალზელანდიელმა გარემარბმა სკოტ ჰამილტონმა სასტარტო დარტყმიდან ბურთი მოიგო, რომელიც ხელში დანი ჰიპკისმა ჩაიგდო. ძელებს შორის ლელო გაიტანა და პრემიერშიპის ფინალი მოგვაგებინა. ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი ლელო იყო. ძალიან მნიშვნელოვან დროს. სიმართლე გითხრა, კარგად არც მახსოვს დეტალები. თქვენ მაგ დროს ტაიგერსის მთავარი მწვრთნელი იყავით, ხო? დიახ, მთავარი მწვრთნელი. გახსოვთ მაგ მომენტში რა განცდა გქონდათ? ხომ არ ფიქრობდით, რომ ღმერთო, ეგა წავაგეთ თამაშიო? თუ იმედი ისევ იმედი ყოველთვის მაქვს. იმედია, რაც გაცოცხლებს. თუ სხვაობა მცირეა, შენ ყოველთვის გაქვს ერთი შანსი, რომ მატჩი მოიგო. არ აქვს მნიშვნელობა ამ დროს წამზომზე რა წერია. თუ თამაშს აგრძელებ და გჯერა, ერთ შესაძლებლობას მაინც იღებ მოსაგებად. ყველა ამ შეხვედრას განსაკუთრებით ფინალებს მხოლოდ შვების მოტანა შეუძლია. მას არც ბედნიერება მოაქვს და არც სევდა, მხოლოდ შვება. მომენტი, როცა ჰამილტონმა ბურთი მოიპოვა. ეს დაგეგმილი მოქმედება იყო, ამაზე ნამუშევარი გქონდა? ბევრი გქონდა ნავარჯიშები იმაზე, თუ როგორ უნდა დაგვებრუნებინა ბურთი ასეთ სიტუაციაში. მთელი ამ მოსაწყენი საათების დროს სულ კითხულობდით ხოლმე, რატომ ვაკეთებთ ამას? რაში გამოგვადგება? ერთხელ გამოვიყენეთ და ისიც დიდ ფინალში და ამან თამაში მოგვაგებინა. როცა ლესტერის მწვრთნელი ხარ, უნდა მოიგო. მოგების წნეხი იმდენად მაღალია, რომ სხვაგან ასეთ მძიმე გარემოს არ შევხვედრივარ. რატომ? იმიტომ რომ იქ არ აქვს მნიშვნელობა ვინ გყავს განკარგულებაში და ვინ გაკლია ტრავმის ან ეროვნულ ნაკრებში გამოძახების გამო. თუ ლესტერის მწვრთნელი ხარ, უნდა მოიგო. გუნდიდან რომ გამომიშვეს, უკვე 8 წელი ვიყავი მთავარი მწვრთნელი. ის სეზონი მე-4 ადგილზე დავამთავრეთ. ამ ხნით განმავლობაში არ ყოფილა წელი, რომ ევროთასებზე არ გვეასპარეზა. ვიყავით ჩემპიონთა თასის ფინალში. მოვიგეთ ინგლისის თასი და 3 ჩემპიონობა. ამის გარდა ვითამაშეთ პრემიერშიპის 2 ფინალი და 3 ნახევარფინალი. სამწვრთნელოდ არაჩვეულებრივი გუნდი და დიდებული კლუბია, მაგრამ ურთულესი ადგილია თუ გამარჯვებული არ ხარ.
to be if you don't win. ბოლო პერიოდი ცოტა რთული ჰქონდათ. უკანასკნელ რამდენიმე წელს თუ არ ჩავთვლით, როცა ლიდერებში დაბრუნება დაიწყეს. შეიძლება მე კიდეც დაინახეს რა კარგად ვმუშაობდი, იმიტომ რომ შემდეგ მე-11 ადგილზე გავიდნენ. მანამდე ნახევარფინალს მიღმა არასოდეს დარჩენილი ვარ. თუმცა ასეთია ცხოვრება. ხო, დაისაჯნენ თქვენი დათხოვნის გამო. ზუსტად, ღმერთი არსებობს. ეს კარგი წერტილია საუბრის დასასრულებლად. იმედია ისი ამოვნეთ ამ საუბრით. კი, ძალიან კარგი იყო. დიდი მადლობა მოწვევისთვის. იმედი მაქვს ეს საუბარი და ის რაც სათქმელი დაგვრჩა ერთ დღეს უკან დაგაბრუნებთ. იქნებ ლუდმა დაგაბრუნოთ. იმედი მაქვს მოგეწონათ ბაიოს ლუდი. ძალიან კარგია. ვიდრე გაგიშვებთ ერთი პატარა საქმეც დაგვრჩა. არ გაიცინოთ ამაზე, სპეციალურადაა ასეთი. მე დაგისვამთ შეკითხვას, ხოლო თქვენ მოთამაშის სახელს ამ დაფაზე დაწერთ. ვცდილობთ, რომ მაყურებელი გავაბედნიეროთ ხოლმე, ამიტომ შიგადაში კასეტ საჩუქრებს ჩუქნით. მაისურვებ ჩვენი საწყობიდან იპარო, ხო? კი. ამჯერად ასეთი საჩუქარი გვაქვს. ვინც პირველი დაწერს სწორ პასუხს, ამ შვენიერ მაისურსაც ის მიიღებს. არაჩვენოთ კამერას. ჩემი შეკითხვა კი ასეთი იქნება. ეროვნულ ნაკრებში ყველაზე კარგად ვინ საუბრობს ინგლისურად? კარგი შეკითხვაა. დაწერეთ და პატარა მინიშნებაც მოგვეცით. თუმცა ზედმეტიც არ გვინდა. საქართველოს ეროვნულ ნაკრებში ვინ საუბრობს ინგლისურად ყველაზე კარგად? ამავე დროს მე მაყურებელს წესებს ავხსნი. ვფიქრობ ამას ქართულად გავაკეთებ. ესე იგი, როგორც უკვე ვიცით, რიჩარდ კოკერილი დაწერს დაფაზე მოთამაშის სახელს, თქვენ უნდა აი ამ ვიდეოს ქვეშ კომენტარში დაწეროთ თქვენი ვერსია, ვინ არის სავარაუდო ჩაფიქრებული თავარი მწვრთნელის მიერ და აი ამ არაჩვეულებრივ სავარჯიშო ფორმას მოიგებთ. გამოიწერეთ ჩვენი არხი, გაგვიწერეთ კომენტარები, მოიწონეთ, გაგვაზიარეთ, მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს ოვალურ ცხოვრებაში და Facebook-ზეც დაგვიმეგობრდით, ეგეც არ დაგავიწყდეთ. Okay. So the player played it. ამ მოთამაშეს ინგლისში უთამაშია, თუმცა ახლა ფრანგულ კლუბშია. Okay, I think fair enough. Good. ფიქრობ საკმარისი მინიშნებაა, ვინაიდან არც ისე ბევრი ყავს ისეთი მოთამაშე, რომელსაც ორივეგან აქვს ნათამაში. So it's up to ახლა მაყურებლის ჯერია. Perfect. It was really მართლაც საინტერესო და სასიამოვნო იყო თქვენი სტუმრობა. როგორც გითხარით, ამ სივრცის შექმნის მიზანი სწორედ ასეთი საუბრების გამართვა იყო. მადლობა აქ მოსვლისა და ამ შესანიშნავი საუბრისთვის. იმედია კიდევ Hope you will be back. I will. მოვა თუ დამპატიებ. Invite me. აუცილებლად. Okay, Thank you very much. Bye. მადლობა თქვენს, კარგად ბრძანდებოდეთ.